გონია რომ არ არის შესაძლებელი. Შემოქმედებითი მეგობრობა, ვთქვათ, მწერლები რომ მეგობრობენ, ვთქვათ, აი ანა კალანდაძე და მურმა ლებანიძე, ეს შესაძლებელი. Ან მსახიობები, ვთქვათ, მედეა ჩახავა და ეროსი მანჯგალაძე, ეს შესაძლებელი. Მაგრამ რადგან ისინი არ არიან პოტენციური კონკურენტები, მაგრამ როგორც კი მეგობრობა მიდის, აი ღამე დარჩენაზე ვილაპარაკოთ, მომიყევი, თავი მოგადე, ჩავწვეთ, ჩაიდავლოთ იქ რო ცეცხლი ინტერნა. ქალისა და კაცის მეგობრობა ცეცხლისა და ნავთის მეზობლობა, ჩემი აზრით. Შენ არ ყავს ქალი მეგობრები, ნიკოლოზ? ქალი მეგობრები ყავს, ღამე, აი რაღაც დისტანცია. ღამე დარჩენის გარეშე. ღამე დარჩენის გარეშე, იმიტომ რომ როგორც კი ყოფილა, აი ეს რაღაცა გადაკვანძული ქალისა და კაცის მეგობრობა, იქ აუცილებლად ორ მხრივი თუ არა, ერთ-ერთს მაინც გრძნობა გასჩენია და მერე დაშლილა ეს.